ტატიშვილის ქუჩაზე მომხდარი მკვლელობა გახსნილია სამართალდამცველებმა ცხელ-კვალზე ერთი პირი დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მომხდარი მკვლელობის მოტივად შურის ძიება სახელდება. ცესილი ბოკერია გვეტყვის ახლა ვინ არის ბოროტმოქმედი და რა დამატებითი დეტალები მიაწოდა გახარიას უწყებამ საზოგადოებას. ეხეთმე როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური ინფორმაციით გუშინ მომხდარი მკვლელობის მთავარი მოტივი სწორედ გახდა შურის ძიება. გახარიას უწყების თქმით მკვლელმა შური იძია გარდაცვლილზე, როგორც ისინი აცხადებენ, დაკავებულია 1975 წელს დაბადებული ვ.წ. და საქმე მათ ცხელ-კვალზე გახსნეს. რაც შეეხება მთავარ მტკიცებას, ასევე მათი ინფორმაციით ამოღებულია მკვლელობის იარაღი, რითიც მოკლეს გიორგი რატიანიძე. რაც შეეხება ადგილს ტატიშვილის 26 ნომერში ამ დროისთვის საგამოძიებო მოქმედებები უკვე დასრულებულია. დამატებითი ინფორმაცია დაკავებულთან დაკავშირებით ჯერჯერობით უცნობია, თუმცა მას უკვე 48 საათში ოფიციალურად წარადგინება ბრალი. როგორც უკვე აღნიშნე, ადგილზე ამ დროისთვის საგამოძიებო მოქმედებები არის დასრულებული და ასევე დალუქულია გარდაცვლილის სახლი. რაც შეეხება თავად გარდაცვლილს, ის ექსპერტიზის ბიუროდან დღეს უკვე მისი დის სახლში გადაასვენეს. გუშინ ვერაზე ტატიშვილის ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის ფაქტი გავხსენით. გატარებული აქტიური ოპერატიულ-სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიების შედეგად პოლიციელებმა 1975 წელს დაბადებული ვ.წ. განზრახ მკვლელობის ბრალდებით თბილისში დააკავეს. მის მიერ ჩადენილი დანაშაული 7-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებულმა მიმდინარე წლის 11 მარტს თბილისში ტატიშვილის ქუჩაზე შურის ძიების მოტივით ნაცნობს 1957 წელს დაბადებულ გ.რ.-ს მისსავე საცხოვრებელ სახლში სანადირო თოფიდან გასროლის სხეულზე სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა და მიიმალა. გ.რ. შემთხვევის ადგილზე გარდაიცვალა. სამართალდამცველებმა ბრალდებული მომხდარიდან რამოდენიმე საათში დააკავეს. პოლიციამ დანაშაულის ჩადენის იარაღი სანადირო თოფი ნივთკიცებად ამოიღო. გამოძიება განზრახ მკვლელობის ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 100 მუხლით. მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით გუშინ პოლიციაში მთელი ღამის განმავლობაში იკითხებოდნენ როგორც ადგილობრივი მოსახლეობა, ასევე გარდაცვლილის ოჯახის წევრები, როგორც უკვე აღნიშნე მკვლელობის მთავარი მოტივი სწორედ შურის ძიება გახდა. რაც შეეხება გამოძიებას 100 მუხლით მიმდინარეობს, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს, როგორც უკვე გითხარით, დაკავებულს ოფიციალურად ბრალს 48 საათში წარუდგენენ, რის შემდეგაც სასამართლო უკვე მისი აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე იმსჯელებს. მადლობა ვერაზე მომხდარი მკვლელობის დეტალებით ცესილი ბოკერია გვერდთვებოდა. სწორედ ვერაზე მოკლული გოგა ხატოვის მეზობლებისა და ახლობლების დაკითხვა გვიან ღამემდე მიმდინარეობდა პოლიციას ჩვენება გარდაცვლილის დამაცმისა. დაკითხულთა ნაწილმა ხატოვი მკვლელობამდე რამდენიმე დღით ადრე ნახა. მეზობლებს სროლის ხმა არ გაუგიათ. ყოფილი კრიმინალური ავტორიტეტი საკუთარ სახლში მოკლული გვიშინ გამთენისას იპოვნეს. საუბარია მის კრიმინალურ ავტორიტეტზე. თქვენ ამასთან დაკავშირებით რა ინფორმაცია გაქვთ, რა შეგიძლიათ გითხრათ? არაფერი ახალგაზრდობაში ვიცი, რომ იყო და ახლა მე შემდგომში მე სხვა მისამართზე ვცხოვრობ ფაქტიურად და ვერაფერს ვერ ვიტყვი. ერთ ეზოში დავიბადეთ, გავიზარდეთ. თქვენ გარდაცვლის იცნობდით? ჩემი ბიძაშვილი იყო. ბოლოს როდის ესაუბრეთ? 5 წლის წინათ, არ მინახე. დღეს გავიგეთ რომ მოკლეს და წამოვედი. თქვენ ბოლოს როდის ნახეთ გარდაცვლილი უკაცრავად რო გითხრათ? დიდი ხანი არ მინახე. ნათესავი ვარ და გავიგეთ მოკლეს. რას უკავშირებთ მოტივი, რა შეიძლება რა არ ვიცი. მეზობლები ვართ და მეგობრობდით. როდის ნახეთ ბოლოს? გუშინ ნახე სადღაც პირველ საათს. და რა გითხრათ, რა პრობლემაზე? არაფერი, უბრალოდ ქუჩაში მანქანა გააჩერა, მოგესალმა, ჩაჯდა და წავიდა. რა პრობლემები ქონდა, რას? არანაირი. უბრალოდ ჩვენ თვითონაც გავორგნებულები ვართ, აი რა უნდა ყოფილიყო ისეთი და მაღაზია იყო საუბარი. საიდან ვიცნობ რა ურთიერთობები ქონდა და ზუსტად იმას მეკითხებოდნენ, რასაც თქვენ მეკითხებით. გარდაცვლილი ბოლოს 3 დღეს ემნახა. სანამ გავიცნობდი, მანამდე ის იყო სასამართლოები და ზუსტად არ გვისაუბრია ჩვენ რასთან დაკავშირებით. რა ურთიერთობა მქონდა, ეს აინტერესებდა.